Elena Gedevanishvili, Yason Abramashvili, Alexi Benyanidze da Nino Tsiklauri. Tsiklauri იქნება სორდის სპორტსმენი, რომელიც დღეს ოლიმპიურ თამაშებზე ქართული დროშით წინ წაუძღვება ჩვენს დელეგაციას. ოლიმპიადა, რა თქმა უნდა, ძალიან დაცული შეჯიბრება იმ ადგილებში, სადაც ჩვენი სპორტსმენები, უფრო სწორად ზოგადად სპორტსმენები ცხოვრობენ ოლიმპიურ სოფელში. შეჯიბრების ადგილებში, ბუნებრივია, თითქმის გამორიცხულია, რაღაც განსაკუთრებული რამე თუ არ მოხდა, რომ რაიმე ექსესებს ჰქონდეს ადგილი.